Tbilisi Europis, 2011 წლის ქალ მოჭადრაკეთა ჩემპიონატის მასპინძლობისთვის ემზადება დედაქალაქის ორდღიანი ვიზიტით ევროპული ჭადრაკის ფედერაციის ხელმძღვანელი Silvio Danailov ესტუმრა ბულგარელი სპეციალისტი დღეს დედაქალაქის მერს და სპორტის მინისტრს შეხვდა ევროპის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტმა და გიგი უგულავამ საორგანიზაციო საკითხებზე ისაუბრეს. Tbilisis ერთადერთი კონკურენტი თურქეთის ქალაქი გაზიანთეფია. Ევროპული ჭადრაკის მმართველი ორგანო მასპინძელ ქალაქს მომავალ კვირას დაასახელებს საპატიო სტუმარმა დღეს Tbilisis უპირატესობებზე ისაუბრა. ქალ მოჭადრაკეთა ევროპის ჩემპიონატი ზე 44 ქვეყნის 200-მდე სპორტსმენი ასპარეზებს. კონტინენტის პირველობა თბილისში სავარაუდოდ 7-დან 15 მაისის ჩათვლით გაიმართება. თბილისს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ტრადიცია გუნებრივია, თუმცა ამ კუთხით ჩვენი ბიოგრაფია უნდა გავამდიდოთ იმისათვის, რომ კიდე უფრო მეტი და მნიშვნელოვანი ტურნირების მოზიდვა შევძლოთ. ეს მნიშვნელოვანია ქალაქის იმიჯისთვის, ეს მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარებისთვის, ეს მნიშვნელოვანია აქ მყოფი ჩვენი თანამოქალაქეების სხვადასხვა მიმართულებით შრომით ფერხულში ჩაბმისთვის და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ემსახურება ბუნებრივია ქალაქისა და ქვეყნის იმიჯის გაუმჯობესებას. ამიტომ ამ ტურნირს, სადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქალბატონები წარმატებით ასპარეზებენ, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ვინაიდან მოგეხსენებათ ჭადრაკი განსაკუთრებით ქალბატონებში გვანებივრებს ხოლმე წარმატებებით და მინდა სურვილი და იმედი გამოთქვა, რომ ეს საერთაშორისო ღონისძიება უმაღლეს დონეზე ჩაივლის და თბილისი მას ღირსეულად უმასპინძლებს. საქართველოში ვიზიტით კმაყოფილი ვარ, ფიქრობ თქვენი ქვეყანა ქალთა ევროპიროლობის მასპინძლობისთვის მზად არის. თქვენ დიდი ტრადიციები გაქვთ ჭადრაკში და ქართველი მოჭადრაკეები მსოფლიოში ცნობილი სპორტსმენები არიან. საბოლოო გადაწყვეტილებას ჩვენი ფედერაცია ერთ კვირაში მიიღებს. ჩვენ გვაქვს ტრადიციულად გამოცდილება სპორტის სამსახეობაში მაღალი დონის ტურნირების ჩატარების და ეს იქნება საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ძირითადი ჩვენი მოჭადრაკეები, ქალთა მოჭადრაკეები, ყველა ექნება საშუალება, ვისაც მაღალი რეიტინგები აქვს, მონაწილეობა მიიღოს ევროპის ჩემპიონატს და ევროპის ჩემპიონატს ქალთა შორის ჭადრაკში უმასპინძლოს საქართველოს დედაქალაქი.